BMG პარლამენტში სავალდებულო გენდერული კვოტირების შესახებ საკანონმდებლო ინიციატივის პირველი მოსმენით განხილვა გაგრძელდება. დეტალები რამდენიმე წამში. 2018 წელს თბილისმა მოგზაურობის ექსპერტების გული მოიგო და დაიმსახურა აღიარება საუკეთესო განვითარებადი ადგილი. საამაყო ინფორმაციას რამდენიმე წუთში განვიხილავთ. თბილისის საკრებულოს სახელდებისა და სიმბოლიკის კომისიის თავმჯდომარე თინათინ ნიბლუშვილი მოსკოვის გამზირისთვის სახელის გადარქმევასთან დაკავშირებულ ინიციატივას გამოეხმაურა. პარლამენტში სავალდებულო გენდერული კვოტირების შესახებ საკანონმდებლო ინიციატივის პირველი მოსმენით განხილვა გაგრძელდება. გათვალისწინებულია პარლამენტის სპიკერის ირაკლი კობახიძესა და ვიცე-სპიკერის თამარ ჩუგოშვილის გამოსვლები, რის შემდეგაც გაიმართება კენჭისყრა. კანონპროექტის მიღების შემთხვევაში ხალხთა წარმომადგენლობა 2020 წლის პარლამენტში გაიზრდება მინიმუმ 26%-მდე, ამჟამინდელი 15%-დან. საქართველოს პარლამენტი განიხილავს 37455 ამომრჩევლის საკანონმდებლო ინიციატივას, რომელიც საპარლამენტო და ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნებზე პარტიებსა და ბლოკებს დაავალდებულებს, რომ პარტიულ სიებში ყოველი მეორე განსხვავებული სქესის კანდიდატი წარადგინონ. კანონპროექტი ქალთა პოლიტიკური მონაწილეობის სამუშაო ჯგუფის მიერ არის ინიცირებული. ველით ცხადია მოვლენების განვითარებას, დავადევნებთ מחვილ თვალს ქალების ნარატივის არეალი და ნახოთ დღევანდელი გადაცემის სტუმრების ჩამონათვალი და პარასკევის ამბის თხრობა დავიწყოთ დილამშვიდობის. პარასკევი დღის განსაკუთრებული ხიბლი და კვლავ აქტუალური თემები გამტვირთველი შაბათ-კვირის წინ. მორიგი საინტერესო ამბის თხრობით თამარ მირაშვილი, პრივატ კლინიკის პლასტიკური და რეკონსტრუქციული ქირურგი და ლელა ცუცქირიძე, წერალი, ასევე მხატვარი ნარატივით გადაცემაში. ეს ქალების ნარატივია, ვანცა ლაღიძესთან ერთად. მივესალმები ყველა ნაბიჯს, რომელიც წარმომადგენლობით ორგანოებში ქალთა მონაწილეობის გაზრდას ემსახურება. ამის შესახებ ნათქვამია საქართველოს პრემიერ-მინისტრის განცხადებაში წარმომადგენლობით ორგანოებში ქალთა მონაწილეობის გაზრდის ხელშემწყობ საკანონმდებლო ინიციატივასთან დაკავშირებით. მთავრობის მეთაურის აზრით, დემოკრატიული სახელმწიფოს მშენებლობის პროცესში, პოლიტიკაში, ეკონომიკასა თუ სოციალურ განვითარებაში ქალთა სრულყოფილი და თანასწორი ჩართულობა უმნიშვნელოვანესია. გენდერული თანასწორობის საკითხებზე კანონმდებლობის გაუმჯობესება და ქალთა შრომითი უფლებების გაზრდა ევროკავშირთან ასოცირების შეთანხმებით ქვეყნის მიერ აღებული ვალდებულებაცაა. საარჩევნო კოდექსში სავალდებულო გენდერული კვოტირების ამოქმედებასთან დაკავშირებული ინიციატივა, რომელზეც პარლამენტი ამჟამად მსჯელობს, ფიქრობ ქალთა ჩართულობის გაზრდის ხელშემწყობი მნიშვნელოვანი მექანიზმი იქნება, აცხადებს პრემიერი. 2018 წელს თბილისმა მოგზაურობის ექსპერტების გული მოიგო და დაიმსახურა პრიზი საუკეთესო განვითარებადი ადგილი. ეს გადაწყვეტილება დამყარებულია წამყვანი სამოგზაურო მედია კომპანიების რეკომენდაციებზე, რაც ძალიან გვახარებს. ცხადია, თბილისი აგრეთვე მოხვდა 2018-ის საუკეთესო სიაში სასტუმროები, რესტორნებისა და სანახაობების ხარისხისა და რაოდენობის დამსახურებით. National Geographic, The Guardian და Roach-Gitsi თანხმდებიან, რომ დროა საქართველოს გაიცნოს საქართველოს დედაქალაქი, ქალაქი, რომელიც უამრავი კულტურის გავლენის ქვეშ მოქცეულა და საუკუნეების განმავლობაში სხვადასხვა იმპერიის ნაწილი იყო. ინარჩუნებს თავის ორიგინალურობას და ამასთანავე ღია ცვლილებებისთვის წერს Trip Expert-ი. ანონსში საუბარია ქალაქის ისეთ ასპექტებზე, როგორებიცაა მაგალითად ღამის ცხოვრება, ბარები, საკვები ობიექტები, სამზარეულო სასტუმროები და სხვა ჩამონათვალი ვრცელია, გვეამაყება, ცხადია, საქართველოს იცნობს, მთავარია მსოფლიომ გაიცნოს. თბილისის საკრებულოს სახელდებისა და სიმბოლიკის კომისიის თავმჯდომარე თინათინ ნიბლუშვილი მოსკოვის გამზირისთვის სახელის გადარქმევასთან დაკავშირებულ ინიციატივას გამოეხმაურა. ამის შესახებ ინფორმაციას თბილისის საკრებულო ავრცელებს. დეპუტატის განცხადებით, მოსკოვის გამზირთან დაკავშირებით მსჯელობა არჩილ ტატუნაშვილის გარდაცვალებამდე დიდი ხნით ადრე დაიწყო. თინათინ ნიბლუშვილი განმარტავს, რომ გამზირისთვის სახელის გადარქმევას შესაბამისი პროცედურების გავლა სჭირდება. მათ შორის გასათვალისწინებელია იმ ათასობით ადამიანის პოზიცია, რომელიც
აღნიშნულ გამზირზე ცხოვრობს. მივადევნებთ ცხადია მოვლენების განვითარებას ყურადღებას და არ გამოგრჩება ქალების ნარატივით არც ერთი მნიშვნელოვანი. სოფო ბალავაძე საქართველოს ბანკის საზოგადოებასთან ურთიერთობის დირექტორობიდან ვიონი საქართველოს საზოგადოებასთან ურთიერთობის სახელმძღვანელის პოზიციაზე გადაინაცვლა. ბალავაძის თქმით, პირველივე საუბრისას სასიამოვნო შთაბეჭდილება მიიღო გასაუბრების პროცესში. ჩემი ყოველი შემდგომი კონტაქტი კომპანიის სხვადასხვა წარმომადგენელთან თბილისიდან თუ საზღვარგარეთიდან იყო უაღრესად პოზიტიური და საინტერესო. იგრძნობოდა, რომ ბევრი გამოწვევა დამხვდებოდა, ამასთან ერთად დაემთხვა ჩვენი ღირებულებები. ეს არის ინოვაციაზე, პროგრესზე ორიენტირებული კომპანია, რომლის ერთ-ერთი მთავარი პრინციპი გულახდილობაა. მოლოდინი მაქვს კარგი, რადგანაც კომპანია მუდმივად ვითარდება, იყურება წინ და ამავდროულად აქ ადამიანები ერთმანეთს უსმენენ და პატივს ცემენ, აღნიშნა სოფო ბალავაძემ, რომელსაც რა თქმა უნდა წარმატებას სუსურებთ ახალ პოზიციაზე და მოვიკითხავთ უკვე მის განვითარებულ ნაბიჯებს სტუდიაში. რაც დრო გადის, სულ უფრო მატულობს იმ ადამიანების რიცხვი, რომლებიც ცდილობენ პლასტიკური ქირურგიის საშუალებით თავი კიდევ უფრო ლამაზებად იგრძნონ. ამაში კი მათ პრივატ კლინიკა ეხმარება, სადაც ერთ-ერთი პირველი ქალი პლასტიკური და რეკონსტრუქციული ქირურგი თამარ მირაშვილი მუშაობს. რამდენიმე დღის წინ ჩვენი გადამღები ჯგუფი პრივატ კლინიკას ეწვია და თამარის საქმიანობის სპეციფიკას გაეცნო. ვიზიტი საკმაოდ საინტერესო აღმოჩნდა, დეტალები ვნახოთ სიუჟეტში. 21 საუკუნეში პლასტიკურ ქირურგიაზე მოთხოვნა დღითი დღე იზრდება. პრივატ კლინიკაში კი ერთ-ერთი პირველი ქალი პლასტიკური ქირურგი მუშაობს. ქალების ნარატივს, რა თქმა უნდა, ეს ამბავი არ გამორჩენია, ეხლა კი ჩვენ მასთან ერთად გავვილით იმ გზას, რა გზასაც პაციენტი ამ კარში შესვლიდან საოპერაციო ოთახამდე გადის. სასიამოვნოა, მოგზანდით. მოკლედ ეს არის ჩვენი კლინიკა. რა თქმა უნდა ძალიან მნიშვნელოვანი არის პირველი ნაბიჯები, ვინ გვხვდება კლინიკაში. აი ჩვენ გვყავს ძალიან სასიამოვნო გოგოები, ჩვენი რეგისტრატურის გოგოები, რომლებიც პირველ აი ამ ნაბიჯს ძალიან ესე მარტივად გაგატარებენ და მოგიხსნებათ ეს სტრესი. გამარჯობათ გოგოებო. მოვიდა ჩვენი პაციენტი. მოკლედ მზად ვართ ხო? მოვამზადოთ და წავიდეთ. წავიძანდით. იწყება ერთი ჩვეულებრივი დღე, როდესაც და ჯერ კიდე გათენებული არ არის და როდესაც ჩემი მანქანის ფარები მიანათებს დაცვის ჭიხურს და ვაღვიძებთ ყველას. ანუ ძალიან ადრე დაახლოებით დილის 7 საათზე ვიწყებთ ყოველ დღე რამოდენიმე ოპერაციით. ერთი დღე მაქვს კონსულტაციის დღე მხოლოდ, სადაც ხდება პაციენტების მიღება, გამოკვლევა, დაგეგმვა. სხვა დანარჩენი დღეები არის ოპერაციების დღე, ანუ მაქსიმალურად ბოლომდე უნდა ვეკუთვნოდე მე იმ პაციენტებს, რომლებსაც უტარდებათ ოპერაცია. ძალიან მნიშვნელოვანი არის წინა საოპერაციო გამოკვლევები პაციენტის და ასევე ჩემი უსაფრთხოებისთვის. ჩვენთან კლინიკაში არის ყველანაირი პირობა იმისა, რომ თანამედროვე ტექნოლოგიებით ყველაფრით ანუ ჩატარდეს წინა საოპერაციო გამოკვლევები ისე, რომ აბსოლუტურად მშვიდად და უსაფრთხოდ ვიგრძნოთ მეც და ჩემმა პაციენტმაც თავი. კარდიოლოგთან კონსულტაციის შემდეგ მოდის ჩემთან საოპერაციო მაგიტრაზე და მე ვიცი როდესაც მათგან მწვანე შუქია ანთებული, მე უნდა ვიყო აბსოლუტურად მშვიდად. გაგაცნოთ ჩვენ კარდიოლოგს, კლინიკურ ხელმძღვანელს კლინიკისას, გიორგის, შევიდეთ გიორგისთან. კარდიოლოგიური შემოწმების გავლის შემდეგ აბსოლუტურად სრულად შემოწმებული და მაქსიმალურად რისკები მინიმიზირებული იმ კუთხით, რომ ხდება როგორც კარდიოგრაფიული, ისე ეხოკარდიოგრაფიული კვლევების ჩატარება, იმ ლაბორატორიული მონაცემების განსაზღვრა და საჭიროების შემთხვევაში უფრო რთული გამოკვლევების ჩატარება, თუ არის საჭიროება იმისთვის, რომ მაქსიმალურად პერიოპერაციული პერიოდი, ანუ ის პერიოდი, როდესაც პაციენტი შემოდის კლინიკაში, დაწყებული ამ პერიოდიდან და დაწერამდე, აბსოლუტურად მშვიდობიანად ჩაიაროს, ისე რომ არანაირი პრობლემა არ იყოს. გაჩვენებთ ჩვენ ლაბორატორია, სადაც არის ყველაზე თანამედროვე აპარატურა. უმაღლესი ტექნოლოგიებით აღჭურვილი ჩვენი ლაბორატორია ზუსტი დიაგნოსტირების საშუალებას გვაძლევს, რაც კიდევ ერთხელ ჩემი და ჩემი პაციენტის სიმშვიდის გარანტიაა. აქვე მინდა აღვნიშნო, გარდა პლასტიკური და რეკონსტრუქციული ქირურგიისა, ჩვენ კლინიკაში ასევე ფუნქციონირებს ტრავმატოლოგია, ორთოპედიის მიმართულება, ასევე ზოგადი ქირურგიის რამოდენიმე მიმართულება, ეს არის ღვიძლის ქირურგია, ეს არის ენდოკრინული ქირურგია. მოკლედ, ახლა ჩვენ შეგვიძლია შევიდეთ საოპერაციოში. ახლა წავედით ყველაზე დახურულ ზონაში, საოპერაციოში და გაჩვენებთ თუ როგორ კეთდება რინოპლასტიკა. ახლა ვაკეთებთ საქართველოში და არა მარტო საქართველოში ყველაზე პოპულარულ ოპერაციას, ეს არის რინოპლასტიკა.
ნუ ჩვენს რეგიონში განსაკუთრებით პოპულარულია, რა თქმა უნდა, რეგიონის თავისებურებებიდან გამომდინარე. დილამშვიდობის. როგორ ახარ? აბა, როგორ იყავით ხო? ორ გაგიჭირდა რამე? ეხა გაგიშვით სახლში და დაველოდებით რამოდენიმე დღე და ახალი ცხვირი გექნება. ახალი ცხვირი გაქვს, მაგრამ ეხა დაინახავ, რომ ახალი გექნება დაახლოებით ერთ კვირაში. აი ჩემ გაქვს. დროებით აბა, დანიშნულებას მოგიტან და გაგიშვით სახლში. დიდი მადლობა ანუკას არაჩვეულებრივად პოზიტიური სიუჟეტისთვის. სილამაზის პროფესიონალი თამარ მირეშვილი უკვე სტუდიაშია და მისი უკეთ გაცნობის საშუალებაც გვაქვს. ქალი ქირურგის ძლიერი მიდგომა საქმის მიმართ და პლასტიკური ქირურგიის აქტუალობა საქართველოში. პრივატ კლინიკის პლასტიკური და რეკონსტრუქციული ქირურგი საინტერესო ამბის თხრობით ცხადია გადაცემაში ქალების ნარატივი. უღრმესი მადლობა მობრძანებისთვის პირველ რიგში. მე არ ვიცი, ასეთ ექიმს რო დავინახავ, ასეთ ქირურგს რომ დავინახავ, ყველაფრის გაკეთება მომინდება ალბათ პლასტიკურ ქირურგიაში, არა მხოლოდ. მე წარმომიდგენია რამდენი დადებით და პოზიტიური ენერგეტიკა სუფევს თქვენს კლინიკაში და სწორედ ამიტომ უამრავი პაციენტი კმაყოფილია და ჩვენ მოვიძიეთ ეს ინფორმაცია. სხვათა შორის ძალიან ბევრი საინტერესო გამოხმაურებაც მოვიძიეთ ამასობაში და ძალიან საინტერესო და მნიშვნელოვანი პროფესიული აქცენტები უნდა გკითხოთ. პირველადი არჩევანით ცხადია პროფესიული, თუმცა ეტაპობრივად იმედია დრო გვეყოფა ყველაფრის განხილვისთვის. როგორც ვთქვით, თქვენ ხართ პირველი ქართველი ქალი პლასტიკური და რეკონსტრუქციული, ეს ამას აუცილებლად უნდა გაუსვა, ხაზი რეკონსტრუქციის ქირურგი, რომელიც საქართველოში ასე წარმატებით მოღვაწეობს. ეს პრივილეგიაა თუ სირთულე უმცირესობაში ყოფნა და ყოველთვის ყურადღების ცენტრში ყოფნა მით უმეტეს პაციენტების მხრიდან? დავიწყოთ იქიდან, რომ მე ვფიქრობ, გარკვეულწილად პრივილეგიაც არის ეს. ანუ ჩემთვის დამაბრკოლებელი ჩემი სქესი არასოდეს არ ყოფილა, როდესაც დავიწყე ამ სფეროში ნაბიჯების გადადგმა. თავიდან პირველად როდესაც გადაწყვეტილება მივიღე სტუდენტობის პერიოდში პირველივე კურსზე თავიდან რა თქმა უნდა ცოტა ირონიული სახეები ახლაც მახსოვს დამოკიდებულება ცოტა არასერიოზული დამოკიდებულება იყო ასეთი? კი რა თქმა უნდა სტუდენტების მხრიდან თუ ახლობლების მხრიდან? მეგობრების მხრიდან, იგივე პედაგოგების მხრიდან, ოჯახის წევრების მხრიდანაც ვთქვათ რომ ანუ რამდენად შევძლებდი ამ ყველაფერს იმიტომ რომ ეს იყო ყველამ ვიცით რომ საკმაოდ რთული პროფესია მაგრამ თავარია ეს არის ადამიანის ხასიათზე დამოკიდებული. თუ ხარ პრინციპული და გადაწყვეტილება და მიიღე და გაქვს მიზანი, უკვე მიზნისკენ ნაბიჯების გადადგმა თუნდაც პატარა ნაბიჯები, ეს ვიცოდი ძალიან ბევრი ნაბიჯი იქნებოდა, ძალიან შორს იყო ეს ყველაფერი, დიდი შრომა, ბევრ რაღაცაზე კარგ გასართობზე უარის თქმა დღე და ღამე ბევრი სწავლა ცხადია ბევრი წიგნი დატვირთვა ძალიან დიდი რა თქმა უნდა ბევრი წიგნი და რა თქმა უნდა მიზანი ყოველთვის მიღწეული იქნება თუმცა აი ეს ბარიერები დაგხვდათ რეალურად იყო ბარიერებად შეგვიძლია აღვიქვათ რომ მე ვერ ვიტყვი რომ იყო სერიოზული ბარიერები სტერეოტიპურ მიდგომებს გულისხმობ არა ვერ იმიტომ რომ როდესაც პირველი დამოკიდებულება ცოტა შეიძლება არასერიოზული მაგრამ უკვე ადამიანის ხასიათს როდესაც დააკვირდებიან ანუ შრომის მოყვარეობას დაინახავენ შენში მე უარყოფითი დამოკიდებულება არავისგან არ მიგზნია პირიქით მხარში დგომა ყველასგან და ალბათ გამიმართლა ბევრ რაღაცაში ცხოვრებაში ამ სფეროში ჩვენ სამედიცინო სფეროში იმიტომ რომ იმ პერიოდში როდესაც ვთქვათ ჩვენ ვიღებდით განათლებას ნუ დღემდე გრძელდება რა თქმა უნდა და მთელი ცხოვრება გაგრძელდება მაგრამ ძირითადად ანუ ყოველთვის მოვხდი იქ სადაც ყველაზე მეტი რაღაცის სწავლა შეიძლებოდა და ყველაზე კარგ პედაგოგებთან მოვხდი. ანუ ეს იყო პირველივე კურსიდან პირველი ადამიანი, გამორჩეული ფიგურა არის ჩემ ცხოვრებაში, რომელმაც დამარწმუნა, რომ საქართველოში და არა საქართველოში არ აქვს მნიშვნელობა, თუ შენ გინდა, შეგიძლია იყო ქირურგი, თან ძალიან კარგი ქირურგი და ანუ ფსიქოლოგიური განწყობას ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. ცოტა შემეშინდებოდა ხოლმე, მაგრამ აი ის სიტყვები დღემდე მომყვება და რა თქმა უნდა მე გზადაგზა ძალიან ბევრი კარგი ადამიანი შემხვდა. ბევრი კოლეგა ქალი გხვდებათ თქვენს პროფესიაში? მე მინდა შევასწორო, დიახ, მე მინდა შევასწორო ის რომ მე არ ვარ ერთადერთი პლასტიკური და რეკონსტრუქციული ქირურგი, არიან
სხვა ქალბატონებიც, რომლებიც საქართველოში მოღვაწეობენ. არა საქართველოს ფარგლებს გარეთაც საკმაოდ წარმატებით მოღვაწეობენ. უბრალოდ შეიძლება ჩემი სახელი და გვარი ცოტა ნელ-ნელა გამოირჩევა იმით, რომ სრულად პლასტიკურ და რეკონსტრუქციულ ქირურგიის ოპერაციას, ყველა ოპერაციას აკეთებდე, როგორც გეგმიურ, ასევე გადაუდებელ შემთხვევას, ალბათ ბევრი ფიზიკურად ვერ ახერხებს. ამას ძალიან ფიზიკური დიდი ძალა ჭირდება. ემოციური ძალა ჭირდება. ამაზე უკვე აღარ ვსაუბრობ. ეს მიყვარს ყველაზე მეტად, სხვა შორის, თამარ, ყოველთვის ვამბობდი მე ეთერს გარეთაც და ეთერშიც რამდენჯერმე მithქვამს, რომ ჩემთვის წარმოუდგენელია მე საკუთარი თავი, სწორედ თქვენს პროფესიაში წარმოვიდგინო კიდეც. იმიტომ რომ ქირურგია იმდენად რთულია ემოციური თვალსაზრისით ვამბობ და არა მხოლოდ ფიზიკური და არა მხოლოდ იმ მრავალი წლის გამოცდილებას გულისხმობ, რომელსაც საჭიროებს ცხადია და იმ განათლებას, რომელსაც საჭიროებს თქვენი პროფესია, არამედ ემოციური თვალსაზრისით. აი როგორ იმხნევებთ თავს რთული ვითარების დროს, რა ფრაზით ამხნევებთ საკუთარ თავს და რა გამოიმუშავეთ ამ ხნის განმავლობაში? ესე კონკრეტულად შეიძლება ფრაზა არ არსებობს, მაგრამ ერთი ის ვიცი, რომ როდესაც არის საკვანძო მდგომარეობა და თქვა ძალიან რთულად უგრძნობთ თავს, პირადად მე მთელ პერსონალს გონია, რომ მე ვიცი იქ ყველაფერი და ყველა ძალიან მშვიდად არის და ხვდები, რომ აი არ ვიცი რა გავაკეთო, გამოსავალს ვეძებ და ვიცი რომ მარტო ვარ და მაშინ ალბათ ყველაფერი თვალწინ დაგიდგება, მთელი გამოცდილება, ყველაფერი წაკითხული და ბავშვობაში რა პროფესიაზე ოცნებობდით? გამოსავალს ვნახულობთ. ერთი ვიცი რომ არასოდეს არ მინდოდა ექიმობა. იმიტომ რომ იმ პოლიკლინიკის სურნელი, რომ დედა სადაც დავყავდი, დღესაც ძალიან უარყოფითად მოქმედებს ხოლმე, თუ შეიძლება იმ ხსნარებით დღესაც თუ ამუშავებენ. დღესაც იგივე ემოცია დაგეუფლება. დიახ. ანუ ეს სრულიად შემთხვევით მოხდა რაღაც პერიოდში, მშობლების რჩევით, იყო ხომ არ მეცადა ძალიან ისე უყურებ მშობლების გადაწყვეტილებას ზედმეტად არ უნდა ჩაერიონ ხოლმე ვფიქრობ, მაგრამ თუმცა გასათვალისწინებელია ცხადია და ვფიქრობ აქ არ იყო რა თქმა უნდა ქირურგობაზე საუბარი, აქ იყო ექიმობაზე, მაგრამ მე პირველად როდესაც შევდგი ფეხის საოპერაციაში, იქ დამთავრდა სამყარო და დაიწყო ახალი ცხოვრება, იმიტომ რომ ჩემთვის არ არსებობს საოპერაციოს გარდა არაფერი. მე რო დავრჩე ქირურგობის გარეშე, ალბათ დამთავრდება ჩემი ცხოვრება. საკმაოდ პატარა ასაკში, საკმაოდ დიდი წარმატება უკვე მე წარმომიდგენია წლების შემდეგ რა იქნება და აუცილებლად პერიოდულად მოვიკითხავთ თქვენს წარმატებულ ნაბიჯებს, ამის იმედსაც დავიტოვებ. რა ოპერაციებია საქართველოში უფრო პოპულარული, თამარ, საინტერესოა? ახლა გასალამაზებელ ოპერაციებს, ანუ სუფთა ესთეტიკურ ოპერაციებს თუ ჩავთვლით, რა თქმა უნდა, პირველ ადგილზე უპირობო ლიდერი არის ეს რინოპლასტიკა, ანუ კეხიანი ცხვირი ჩვენი დამახასიათებელი რა თქმა უნდა ნიშანია. აქედან გამომდინარე, არა მარტო ჩვენ კლინიკაში, ყველა კლინიკაში, ალბათ სადაც ესთეტიკური ოპერაციები კეთდება, უპირობო ლიდერი არის, რა თქმა უნდა, რინოპლასტიკა. რეკონსტრუქციასაც ასევე ხშირად აკეთებთ, იმიტომ რომ დღეში დაახლოებით 5 ოპერაცია გაქვთ, როგორც გავიგეთ, დღესაც დანიშნული გაქვთ გადაცემის შემდეგ ოპერაციები. წარმომიდგენია თქვენი სიფრიფანა ხელები, ახლა ჩვენი მაყურებელი ხედავს ალბათ, ასეთი ძლიერი ოპერაციების დროს ემზადება უკვე ცხადია, დღესაც გადატვირთული სამუშაო გრაფიკი მიუხედავად პარასკევი დღისა. საინტერესოა სწორედ ეს მიმართულება. რეკონსტრუქციაც რამდენად ხშირად არის დღიურ ოპერაციებში დაგეგმილი? დღიურ ოპერაციებში ხა როგორც გეგმიური ოპერაციები, ანუ რაოდენობრივად ბევრი არ არის. იმიტომ რომ ძირითადად რეკონსტრუქციული ოპერაციების უმეტესობა დაკავშირებულია მწვავე შემთხვევებთან, რა თქმა უნდა, რაოდენობრივად უფრო მეტი. ეხლა ვინაიდან და რადგანაც მე უფრო მეტად გადავინაცვლე გეგმიური ოპერაციების კეთებაში, ჩემი ან ნაკადის მომატებასთან და თქვათ ჩემზე გაზრდილი მოთხოვნის დიდი მადლობანდობისთვის ყველა ჩემ პაციენტს, რა თქმა უნდა, მე ვეღარ ვახერხებ გადაუდებელ რეკონსტრუქციულ ქირურგიის ოპერაციების კეთებას, რაც 24 საათიან, ანუ გამოძახების რეჟიმში ყოფნას გულისხმობს. პირველი წელი არის წელს, როცა მე ახალ წელს შევხვდი სახლში, იმიტომ რომ ბოლო წლებია მე 3-4 დღე გადაბმულად მიმუშავია ურგენტულ ოპერაციებზე, ანუ ეს არის გადაუდებელი, განსაკუთრებით ახალ წელთან დაკავშირებული ტრავმები. და შესაბამისად, მშენებლობების რაოდენობის მომატებული ავარიები, ავტოსაგზაო შემთხვევები, უფრო სწორად, რა თქმა უნდა, შესაბამისად უფრო დიდ ჩარევებს მოითხოვს რეკონსტრუქციულ ოპერაციებისას. ანუ ეს არის დაზიანებული კიდურების, თითების აღდგენა და
ასე შემდეგ. ხო, აი ასეთი საინტერესო მიმართულებები ბოლომდე აღარ გააგრძელა თამარმა მიხდა ჩემი სახის გამომეტყველებით რომ გაეგრძელებინა შეიძლება და მე არც თუ შესახერბილო მდგომარეობაში აღმოჩენილიყავი, ნამდვილად კიდევ ერთხელ უნდა დავაფიქსირო. თქვენი სიძლიერე ამ პროფესიაში ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. ქალისთვის ალბათ მეტად უფრო კომფორტულია თქვენთან მოსვლა და იმ პრობლემების გაზიარება, ფიზიკურობას გულისხმობ, უკვე პლასტიკაზე გადავინაცვლოთ კვლავ, რომელიც აქვს. ვიდრე კაც ქირურგთან. შეგიმჩნევიათ ეს უფრო მეტად დამეგობრებული პაციენტი ქალ ქირურგთან, ვიდრე თქვენს კოლეგა კაც ქირურგებთან. კი, ალბათ არის ესეთი შემთხვევებიც, ანუ პაციენტებისგან მომისმენია ქალბატონი პაციენტებისგან, რომ მე ვეძებდი ქალ პლასტიკურ ქირურგს. მაგრამ არიან, თქვათ, უთქვამთ, რომ იცი მამაკაცის თვალი უფრო სხვა არის და თქვათ მამაკაც ქირურგებს ირჩევენ, მაგრამ არის ალბათ ძალიან ინდივიდუალური ესეც ალბათ. ინდივიდუალური მიდგომა არის, მაგრამ ყველაზე მნიშვნელოვანი ასქეს არ აქვს მნიშვნელობა ჩვენ სფეროში არის ესთეტიკურ ქირურგიაში ინდივიდუალური მიდგომა პაციენტისადმი. ანუ ეს არ არის ავადმყოფი, მოდის ლამაზი ადამიანი, რომელიცაც სურვილი აქვს, რომ კიდევ უფრო მეტად ლამაზი იყოს. ამისთვის ძალიან დიდ ნდობას გიცხადებს და შენ არ უნდა იყო მისთვის მხოლოდ ექიმი. უნდა იყო მისთვის მეგობარი, ეგ ცოტა ფსიქოლოგიც ძალიან მნიშვნელოვანია. მე ვიცი რომ ძალიან ბევრი პაციენტისთვის უარიც გითქვამთ პლასტიკურ ქირურგიაზე, იმიტომ რომ მაგის გაგრძელება მინდოდა, იმიტომ რომ საუბრიდან გამომდინარე ხშირ შემთხვევაში ჩვენ ოპერაცია გაგვიქმნებია ხოლმე კიდეც, იმიტომ რომ წინ უნდა წამოუწიოთ პაციენტ მისი დადებითი, თქვათ, მის გარეგნობაში და სხვანაირად რომ დაინახავს თავის თავს, უფრო მეტად ჯერა შენი სიტყვის და ძალიან მნიშვნელოვანი არის ეს. მასთან ინდივიდუალური მიდგომა ყველა პაციენტთან. ეს არის აუცილებელი სწორი რჩევის გათვალისწინება და შემდეგ მორგება ვიზუალის ცხადია. კაცები რამდენად ხშირად მოგმართავენ თამარ და ძირითადად რა მოთხოვნებით? ну, რა თქმა უნდა, ქალბატონების რიცხვს ვერ გაუტოლდება, მაგრამ დღითი დღე იმატებს. ადრე თუ მოდიოდნენ მამაკაცები სუნთქვის პრობლემით და ბარემ პლასტიკასაც გავიკეთებ, ანუ ამით ხსნიდნენ მის ვიზუალურ ცვლილებას გარეგნობაში. ეხლა თავისუფლად იღებს გადაწყვეტილებას, რომ მას რაღაც არ მოწონს და სიამოვნებით შეიცვლიდა გარეგნობაში და ძალიან ბევრი მამაკაცი პაციენტი გვყავს. საქართველოში პლასტიკური ქირურგია რა ადგილს და რა პოზიციას იკავებს? ჩვენ ვიცით, რომ გარკვეული სახის სამედიცინო მიმართულებები არის ლიდერი პოზიციების, ერთ-ერთი ლიდერი პოზიცია შეგვიძლია ასე ვთქვათ საქართველოში. საზღვრებს გარეთიდან უამრავი ადამიანი ჩამოდის, სწორედ ჩვენი პროფესიონალების საზრის გასაზიარებლად და შემდეგ უკვე ჩარევისთვის ცხადია. შეგვიძლია ვთქვათ, რომ ერთ-ერთი ლიდერ პოზიციას სწორედ პლასტიკური ქირურგია იკავებს დღეს საქართველოში. დიახ, შემიძლია თქვა, რომ საქართველოს პლასტიკური ქირურგია ზოგადად საკმაოდ ლიდერი არის მსოფლიო ბაზარზე, შეიძლება თქვა, თუ ესე შეიძლება უწოდოთ, რომ საკმაოდ კონკურენტუნარიანია, საკმაოდ მაღალ დონეზეა და საკმაოდ დიდი ნაკადი შემოდის ყველა კლინიკაში და რა თქმა უნდა, მათ შორის ჩვენ კლინიკაშიც საზღვარგარეთის მოსახლეობაც, საზღვარგარეთ მცხოვრები ქართველები ალბათ უფრო მეტად გვიწევენ რეკლამირებას და დიდი პოტენციალი აქვს, მე ვფიქრობ, ჩვენ ქვეყანას ტურისტული თვალსაზრისით. ეს არის მნიშვნელოვანი. დიახ, სამედიცინო ტურიზმის განვითარება მე ვფიქრობ ძალიან მნიშვნელოვანი იქნება, უფრო მეტი ყურადღება თუ მიექცევა ამ ჩვენი პროექტებით არაერთხელ მიგვიქცევია სწორედ ამ მიმართულებისთვის ყურადღება, ჩვენ გავაგზავნებთ ამაზე საუბარს, მათ შორის თქვენთან ერთად, მე იმედი მაქვს, რომ თქვენი სტუმრობა მხოლოდ დღევანდელი დღით არ შემოიფარგლება. ამ დატვირთული სამუშაო გრაფიკის ფონზე, როგორია თქვენი განტვირთვა? ეს რომ არ გკითხოთ, ისე ნამდვილად ვერ გაგიშვებთ და სილამაზის საიდუმლო ასევე ქალების ნარატივიდან ასე ვერ დატოვებთ ჩვენს სტუდიას. როგორია ერთი ჯანსაღი დღე თამარ მირაშვილისთვის? ალბათ ველოდები იმ ერთ ჯანსაღ დღეს, ან თუნდაც ნახევარ დღეს, ერთადერთი, რაც ყველაზე დიდ ძალას მაძლევს, ეს არის გაქცევა მთაში. ანუ თუ ნახევარი დღეა, თუ ცოტა დრო მაქვს, ну ყველაზე ახლო მთა რაც არის. რაც არ უნდა ფიზიკურად დავიღალო, მე იმხელა ენერგია მაქვს იქიდან, მე შემიძლია მე თავაუწევლად ვიმუშაო და ვემსახურო ჩემ პაციენტს. პაციენტების სასიხარულოდ ძალიან დიდი ენერგიით და ენერგეტიკით სამავდროულად, ესეც აუცილებლად უნდა აღვნიშნო. გვესტუმრა არაჩვეულებრივი რესპონდენტი ქალების ნარატივში, რომელსაც აუცილებლად დავპატიჟებთ კვლავ და სხვა აქცენტებზე გავაკეთებთ, გავამახვილებთ ყურადღებას. თამარ მირაშვილი პრივატ კლინიკის პლასტიკური და რეკონსტრუქციული ქირურგი, სტუმრობდა გადაცემას ქალების ნარატივი, უღრმესი მადლობა მას. მამოტივირებელი ინფორმაციისთვის და ამბის თხრობისთვის, მცირე სარეკლამო ბლოკის შემდეგ ბრუნდებით უკვე უცხოეთში განვითარებული მოვლენებით და მორიგ ძალიან საინტერესო სტუმართან ერთად დაგვევდით.
გერმანიის კანცლერმა ანგელა მერკელმა ბუნდესტაგში სიტყვით გამოსვლისას განაცხადა, რომ ფედერალურმა ხელისუფლებამ დიზელზე მომუშავე ავტომობილების სრული აკრძალვის იდეა უარყო. ამის შესახებ ინფორმაციას სააგენტო როიტერსი ავრცელებს. ჩვენ დიზელზე მომუშავე ავტომობილების სრული აკრძალვის წინააღმდეგი ვართ, განაცხადა მერკელმა. გერმანიის კანცლერი მიიჩნევს, რომ აუცილებელია გარემოს დაცვაზე ზრუნვა, ასევე ქალაქების დაბინძურებისა და მავნე გამონაბოლქვების წინააღმდეგ ბრძოლა. მანამდე ცნობილი გახდა, რომ რომის ხელისუფლება 2024 წლიდან დიზელის საწვავზე მომუშავე ავტომობილებს აკრძალავს. ამის შესახებ ვირჯინიის მერმა კლიმატის სამიტზე განაცხადა. ჩვენ უფრო ნათლად ვხედავთ საგანგაშო კლიმატურ მოვლენებს, ამიტომაც სწრაფად უნდა ვიმოქმედოთ. 2024 წლიდან რომის ცენტრში დიზელის ავტომობილების გამოყენება აიგრძალება, წერს ის Facebook-ზე. მერმა აღნიშნა, რომ იტალიის მცხოვრებლებმა გამბედაობა უნდა აჩვენონ და მკაცრი ზომები მიიღონ. უფლებადამცველი ორგანიზაცია Amnesty International ამბობს, რომ მიკრობლოგი Twitter-ი ქალების უფლებებს ვერ იცავს, ამის შესახებ ვერ გეწერს. განცხადება Amnesty International-მა მას შემდეგ გაავრცელა, რაც ამ თემაზე 16-თვიანი კვლევა ჩაატარა, რომლის ფოკუსიც სოციალური მედიის მომხმარებელ ქალებზე იყო. უფლებადამცველი ორგანიზაცია ამბობს, რომ Twitter-მა ქალების მიმართ მუქარაზე რასისტული და ჰომოფობიური ტიპის შეურაცხყოფაზე ადეკვატური ნაბიჯები არ გადადგა. დიდ ბრიტანეთში ერთ-ერთმა ჟურნალისტმა Amnesty International-ს უთხრა, რომ 100 საჩივარიდან მიკრობლოგმა მხოლოდ 2 გაითვალისწინა და პოსტი წაშალა კიდეც. კვლევაში 1100-მა ბრიტანელმა ქალმა მიიღო მონაწილეობა, შედეგებმა აჩვენა, რომ მხოლოდ 9% ფიქრობს, რომ Twitter-ი ქალების წინააღმდეგ ძალადობის ფაქტებზე სათანადოდ რეაგირებს. მადამ ჭოსოს მუზეუმმა პრინც ჰარის საცოლის მეგან მარკლის ფიგურაზე მუშაობა დაიწყო, ექსპონატები ლონდონსა და ნიუ-იორკში გამოჩნდება. დაწესებულების წარმომადგენლებმა დაადასტურეს, რომ მომავალი პრინცესას 2 ცვილის ორეულს შექმნიან და თითოეული მათგანის ღირებულება $210,000 იქნება. მარკლის ფიგურას მისი ფოტოების მიხედვით შექმნიან, შეგახსენეთ მუზეუმში უკვე მოიპოვება დედოფალ ელიზაბეთ მეორის, პრინც ჩარლზის, კამილა პარკერის, უილიამისა და ჰარისა და ასევე კეით მიდლტონის ცვილის ორეულები. მსოფლიოს ერთ-ერთი პოპულარული სუპერმოდელი ჟიზელ ბუნთენი წიგნზე მუშაობს, რომელშიც ის საკმაოდ მნიშვნელოვან თემებს შეეხება, როგორ შეუთავსოთ ერთმანეთს სამსახური მედიტაცია, სპორტი და ამასთან ერთად გარშემოყოფების სიყვარულიც დავიმსახუროთ. ინფორმაცია წიგნის შესახებ ბუნთენმა Instagram-ზე დაანონსა. პირველი ეგზემპლარის შეძენა შემოდგომაზე იქნება შესაძლებელი. გაყიდვები 2 ოქტომბერს დაიწყება. წიგნი $27 ეღირება. გვაქვს ამომწურავი ინფორმაცია ჟიზელ ბუნთენის მორიგ ნაბიჯზე. ახლა უკვე მოვლენების განვითარებას დაველოდებით. ფილმ მუსიკის ჰანგების საუნდტრეკი ამერიკის ეროვნულ საგანძურად აღიარეს. თავისი კულტურული და ისტორიული მნიშვნელობის გამო მას კონგრესის ბიბლიოთეკის ეროვნულ რეესტრში შეიტანენ. ასეთივე სტატუსი მიენიჭება ჯგუფ Fleetwood Mac-ის 1977 წელს გამოშვებულ ალბომს Rumors, ტონი ბენეტის სიმღერას I Left My Heart in San Francisco, ასევე Bill Haley and His Comets სიმღერას Rock Around the Clock და Temptation-ის ნამუშევარს, ასევე My Girl. ჩანაწერების საერთო რაოდენობამ 500 მიაღწია, ყოველწლიურად 150 ახალი მასალა ემატება, რომელიც მინიმუმ 10 წლის გახლავთ. სელინ დიონმა ამასობაში ჯანმრთელობის პრობლემების გამო ლას-ვეგასში დაგეგმილი კონცერტები გააუქმა. მომღერალმა მარტსა და აპრილში დაგეგმილი კონცერტები ყურის პრობლემის, კონკრეტულად კი სასმენი მილის დაზიანების გამო გადადო. ამის შესახებ დიონმა საკუთარ Facebook-ზე გაავრცელა განცხადება. განცხადებაში ვკითხულობთ, რომ ეს პრობლემა სელინ დიონს დიდი ხანია უკვე აწუხებს, თუმცა ადრე მას ამის მოსაგვარებლად მედიკამენტებით მკურნალობა შველოდა, ახლა კი ქირურგიული ჩარევა გარდაუვალია. გამოჯამრთელებას უსურვებს სელინს ცხადია და დაველოდებით მის მორიგ კონცერტს. YouTube-მა მომხმარებლებისთვის მუსიკალურ ვიდეოკლიპებში რეკლამების ჩვენების სიხშირის გაზრდა გადაწყვიტა. ეს ეხება იმ მომხმარებლებს, რომლებიც მუსიკის მოსმენისთვის ვიდეოკლიპებს იყენებენ. ამის შესახებ სააგენტო Bloomberg-ი წერს, როგორც კომპანიაში აცხადებენ მომხმარებლებს, სამომავლოდ აიძულებენ გახდნენ კომპანიის მიერ შემუშავებული ფასიანი სერვისის ხელმომწერები. გასულ წელს ვიდეო სერვისის მეშვეობით კომპანიამ $10 მილიარდი მოგება ნახა და ძირითადად ეს რეკლამის დამსახურება იყო. ეს პრობლემა სხვა შორის ადრეც განვიხილეთ ჩვენ გვახსოვს ამ თემაზე გქონდა აქცენტი გაკეთებული ქალების ნარატივში და მორიგი საინტერესო და მნიშვნელოვანი ინფორმაცია პროფესიით ჟურნალისტმა და დოკუმენტალისტმა მარინა ჩაიკამ კარიერა სტივენ სპილბერგის პროექტში მონაწილეობით დაიწყო, თუმცა მოულოდნელად მარკეტინგისა და პიარის მიმართულებით საკუთარი თავის გამოცდის გადაწყვეტილებაც მიიღო. დღეს კი ყველაზე პრესტიჟული დაჯილდოების ინიციატორია და არაერთ ქართველზე უკეთ იცის ჩვენივე ქვეყნის ტურისტული პოტენციალი და ლოკაციები. საქართველოს უკრაინელ მასპინძელთან ექსკლუზიური ინტერვიუ გამოცემა Forbes Women-მა ჩაწერა, მის შესახებ მოკლე პროფაილი ვნახოთ მარიამ ატამიას სიუჟეტში. ხშირად ამბობენ, რომ მოგზაურობა ცხოვრების შეცნობის საუკეთესო გზაა. ცხოვრებაზე კი ის ადამიანები ახდენენ გავლენას, რომლებსაც სხვადასხვა ქვეყანაში ვხვდებით. თითოეულ ტურისტთან შეხვედრისას შენ ქვეყნის სახე ხადასწორეთ, შენზეა დამოკიდებული. დაბრუნდება თუ არა ის კიდევ ერთხელ შენს ქვეყანაში.
ეს სიტყვები საქართველოს უკრაინელ მასპინძელსა და პროექტ Welcome to Georgia-ს დამფუძნებელს მარინა ჩაიკას ეკუთვნის. მადლობა მინდა გადაგიხადოთ ნდობისა და გადაცემისთვის. პროექტი ტურიზმისა და მასპინძლობის ინდუსტრიის განვითარებაზე ზრუნავს და უკვე 3 წელია ტურიზმის სფეროში არსებული მიღწევებისათვის ლოკალური თუ საერთაშორისო ბრენდების საუკეთესო წარმომადგენლებს აჯილდოვებს. ამ 3 წლის განმავლობაში კონკურსმა შეძლო და მოიპოვა როგორც ავტორიტეტი, ასევე თავი დაიმკვიდრა საზოგადოებაში. ამბობს, რომ ტურისტული ბაზარი დღეისათვის საქართველოში მზარდია და შესაბამისად იზრდება კონკურენციაც. ხოლო გარდა ბორჯომის, ბათუმისა და თბილისისა, სხვა კუთხეებითა და პროდუქტებითაც შეიძლება საქართველოს პოპულარიზაცია და ინტერესის გაზრდა. სწორედ ამიტომაც აკეთებს პროექტი აქცენტს სხვადასხვა მიმართულებაზე, რომ ქვეყანას საერთაშორისო ასპარეზზე მრავალფეროვნად წარმოჩინდეს. ამჟამად მარინა ჩაიკა 2018 წლის კონკურსის მოსამზადებელ პროცესებშია ჩართული. იგი გმება საკონკურსო კატეგორიების მოდიფიკაცია და კონკურსის ფორმატის ცვლილებაც, რომლებიც მონაწილეებს კიდევ უფრო მეტ შესაძლებლობას მისცემენ იმისათვის, რომ ფართო აუდიტორიას გააცნონ საკუთარი თავი. ერთ-ერთი ასეთი ცვლილება კი ეკოტურიზმის ინტეგრირებას ეხება. გარდა ამისა 2018 წელს შეიქმნება Welcome to Georgia-ს სახელის ტურისტული აპლიკაცია, რომელიც ერთგვარი გზამკვლევი იქნება საქართველოში ჩამოსული სტუმრებისათვის. მისი ლექსები პერსონაჟების ამბის თხრობით უამრავი მკითხველის ინსპირაცია ხდება. მისი პროფესიული არჩევანი ბავშვების იმედით და ინტერესით სავსე თვალების მიზეზი. მწერალი და მხატვარი ლელა ცუცქირიძე ნარატივით პარასკევის გადაცემის სტუმარია. უღმესი მადლობა ლელა მობრძანებისთვის გადაცემაში. დიდი მადლობა. ძალიან მახარებს თქვენი მობრძანება. მეც მინდა მოგზაურობა ბრუგუში. იმედია მოვახერხებთ ამ მცირე ხანში, თუმცა იმედს დავიტოვებ, რომ აუცილებლად კიდევ გახდებით ჩვენი სტუმარი არაერთ გზის. წარმოვიდგინე ელისაბედს, პოეტური კრებული, რომელიც დაახლოებით 1 წლის წინ გამოიცა, თუმცა ხიარული ოჯახი და სხვები სულ ახლახანს დაახლოებით 1 კვირის წინ. ძალიან ბევრი საბავშვო ლექსი, სიმღერების ტექსტი, ილუსტრაციები, რაც ახლახანს დაემატა თქვენს პროფესიულ მიმართულებაში დაახლოებით 3 წელია რაც ხატვა დაიწყეთ. დავიწყოთ თავიდან ფილოლოგიური არჩევანი და შემდეგ უკვე ინსპირაციის დაბადებით პოეზიის კუთხით. თავიდან ბავშვობიდან წერდი. საერთოდ მაშინ იყო ეს პიონერთა სასახლე, იქ იყო ნორჩემოქმედთა სტუდია, სადაც დადიოდა უმეტესობა, ვინც არის დღეს ცნობილი ადამიანი ამ სფეროში, თქვათ ლიტერატურაში, ძალიან კარგი პედაგოგები იყვნენ და ყველაფერი დაიწყო იქიდან, რომ არა დაუშვათ ის წრე, შეიძლება არასდროს აღარ მეფიქრა მე ესეთი უფრო არც ფილოლოგიურზე, ანუ წერა თავისთავად შეგაწუხებს ადამიანს, მაინც ესეთი რაღაც. თუ არ გადმოეცი ემოციები, მაგრამ ძალიან დიდი როლი ითამაშა ამან. მე ძალიან დიდხანს არ წერდი და მე რა ვიცი, ჩვეულებრივად დავიწყე ისევ შემაწუხა. და გაახარეთ უამრავი მკითხველი ეს არის. ხო, საბავშვოს წერა დავიწყე უკვე ჩემი შვილისთვის, ასე ვთქვათ და მომეწონა ელისაბედისთვის, რომ რა ვიცი, ხო ვთვლი რომ ელისაბედს მოვიკითხავდი ქალების ნარატივიდან და იმეც დავიტოვებ, რომ ისიც გვესტუმრება ჩვენ, იმიტომ რომ არაჩვეულებრივად ნიჭიერი გოგონა, რომელმაც უკვე თარგმნა 3 წიგნი, 16 წლის არის ახლა და 14 წლიდან დაიწყო თარგმნა, როგორც ვიცი, ელისაბედ. ძალიან დიდი მადლობა ამ აქტივობისთვის, შენ პირადად ქალების ნარატივის არეალიდან. ხიარული ოჯახი და სხვები. აქ ილუსტრაციებიც გვხვდება. თქვენს მიერ შექმნილი არაჩვეულებრივი სამყარო ბრუგუ. ძალიან მომეწონა ეს სახელწოდება. როდის დაიწყეთ წიგნზე მუშაობა და როგორია უკვე შედეგი ერთი კვირაა, რაც გამოჩნდა მე მგონი. კი, არა, შედეგი არის უკვე, მინდა ვთქვა, იმიტომ რომ უკვე მეხმიანებიან ბავშვები, ამას აქვს თავისი ჰეშტეგი მხიარული ოჯახი და სხვებიც აწერია გარეკანზე და ამიტომ ადვილად პოულობ გამოხმაურებებს და საკმაოდ კარგი გამოხმაურებები მაქვს. ეს არის 8+ ასაკისთვის და უფროსი დიდებიც რომ წაიკითხავენ სიამოვნებით, ერთი ისტორია მხიარული ოჯახის მხიარული ისტორიებია ესეთი. გაიცანი დუდო და მისი ოჯახი. აუცილებლად გავიცნობთ დუდოს, იმოგზაურობთ აუცილებლად იმ არაჩვეულებრივ ჯადოსნურ სამყაროში, რომელიც წიგნში ჩვენს დიდი სიამოვნებით წავიკითხავთ. ცხადია უკვე ილუსტრაციებზე მუშაობა როდის დაიწყეთ? ლელა, ეს არის საინტერესო. მხატვრობა როდის შემოიჭრა უკვე თქვენს პროფესიულ ისედაც საინტერესო მიმართულებაში? ხო, მხატვრობა შემოიჭრა დაახლოებით 3 წელია. მანამდე მიყვარს სულ ხელნაკეთი რაღაც ნივთები, handmade, სულ რაღაცას ვაკეთებ
ვკერავდი, რა ვიცი, ყველაფერს ვედებოდი კი ნამდვილად და ეს ყველა არის მიმართულება ჩემი, ამიტომ შეთავსებული. მე დეპრესიისგან ვარ შორს, იმიტომ რომ ძალიან ბევრი რაღაც მაინტერესებს და ამაში პოულობ რაღაც მამშვიდებს ბევრი რაღაცა. შორს ჩვენგან დეპრესია ცხადია, ყველაზე ახლობელი ჟანრი წერის დროს რა არის? მაინც ალბათ არის ლექსი და მიუხედავად იმისა, რომ პროზასაც წერ დაუშვათ, ეს არის მაინც ლექსი და საბავშვო. საბავშვო პროზა და დიდებისთვის ლექსი. გამომცემლებთან ურთიერთობა რამდენად აქტიურია ეს მიმართულება მაინტერესებს თუ დგას ზოგადად არ ვარ ესეთი აქტიური, მაგრამ ბევრ გამომცემლებასთან მაქვს უკვე ვითანამშრომლე და რა ვიცი, ნორმალური მეტნაკლებად იცით როგორ არის, ვერ გეტყვით ამას, ეს არის გამომცემლებზე ბევრი რამეა დამოკიდებული. სამწუხარო ის არის უბრალოდ რომ საბავშვოს მაინც არ აქცევენ ყურადღებას. ეს იქ იმის ბრალიც არის, რომ ჩვენი ქართველ ავტორებს მშობლები არ ყიდულ, უფრო არის უცხოური, თარგმანი უნდა იყოს აუცილებლად, მაგ ძალიან ბევრი პრობლემა დგას და ამდენად ახლა გამომცემელსაც თავის კომერციული ინტერესები აქვს. დარწმუნებული ვარ, მხიარული ოჯახი გადატრიალებას მოახდენს გარკვეულწილად რაღაც მიმართულებით. აუცილებლად მინდა მადლობა ვთქვა ამ გამომცემლობაზე, ეს არის ახალი გამომცემლობა, საქართველოს აკადემიური გამომცემლობა საგა, რომელიც არის ყველანაირად ძალიან სწრაფად დაბეჭდა ეს წიგნი, რაც რომ ნახა Facebook-ზე. ამონარიდები ამ წიგნიდან, რაღაც 3 კვირაში უკვე წიგნი მზად ქონდა. და გამოხმაურებაც სამავდროულად გამოხმაურებაც კარგად დაათვალიერეს. თავამად იქნებოდა ცხადია ეს მიმართულება ძალიან წარმატებული და მომგებიანი, ეს არის მნიშვნელოვანი სწორედ. კიდევ ერთი მნიშვნელოვანი ფაქტი მინდა აღნიშნო, რომ ქვეყანა კარგია, როცა აღიარებულია მწერალი ცხადია ქვეყანაში და დაფასებულია, თუმცა ქვეყნის გარეთაც აუცილებელია გავცდეთ ჩარჩოს და მივახციოთ წარმატებას და გავიტანოთ ჩვენი პროდუქტი ცხადია ქვეყნის გარეთ. ამ კუთხით აქტივობებში როგორ ხართ ჩართული? იცით რა, მე ვარ პროექტ ცოცხალი წიგნების მონაწილე და ამდენად ეს ძალიან ზრუნავს ეს ცოცხალი წიგნები, ახლა უკვე გააქტიურებულია ძალიან თარგმანები, გარდა ამისა, ჩემი ლექსები სულ ახლა ხანს გამოიცა გერმანიაში წიგნი, სადაც არის 7 ქართველი ავტორი. ძალიან ისეთი კარგი ავტორები, ასე ვთქვათ, კარგი ავტორების გვერდით მომიწია. ოფნამ და ასევე არჩეულებრივ ავტორს დიდი მადლობა და ეს წიგნი ლაიფციგის ბაზრობაზეც იყო უკვე წარდგენილი, რაც თითოეული მონაწილეს პრეზენტაციები იყო და ასე შემდეგ. საერთაშორისო ასპარეზი ვახსენეთ და ფრანკფურტის წიგნის ფესტივალი ბაზრობა აუცილებლად უნდა განვიხილოთ 2018 წლის მნიშვნელობაც ხადია საქართველოსთვის ამ მიმართულებით თქვენი აზრი დაგვიფიქსირეთ 2018 წელთან დაკავშირებით. იცით რა, ისევე როგორც ყველას ამ სფეროში განსაკუთრებით მეც ძალიან დიდი მოლოდინი მაქვს, იმიტომ რომ რაღაცნაირად თითქოს ეს ჯადოსნური წრე, რომელიც ამ ბოლო დროს უფრო გაიხსნა და უფრო მეტი წიგნი ითარგმნება, რა თქმა უნდა. რაღაცნაირად ბოლომდე უნდა გაიხსნას და მე განსაკუთრებით ვისურვებდი განსაკუთრებით გააქტიურებას საბავშვო ლიტერატურის საზღვარგარეთ გატანის და თარგმნის, იმიტომ რომ ჩვენ ნამდვილად გვაქვს პოტენციალი, ამის ძალიან კარგი ავტორები გვყავს საბავშვო ლიტერატურაში და ეს არის ერთ-ერთი მოთხოვნადი ჟანრი საზღვარგარეთაც და რა ვიცი, ვისურვებდი რომ უფრო მეტი საბავშვო წიგნი იყოს თარგმნილი. ახლახანს დაასრულეთ მუშაობა მხიარული ოჯახი და სხვები წიგნზე, რა არის მომდევნო ნაბიჯი და პროექტი თუ ეს არის გაგრძელება ამის და კიდევ მაქვს პროექტები, რაც ამ ბოლო დროს გადავწყვიტე რომ ჩემი წიგნების ილუსტრირებაც მე გავაკეთო, ანუ ტექსტები მზად მაქვს, ილუსტრაციების ნაწილიც ასევე დავამთავრე ძალიან ორ საბავშვო წიგნზე მუშაობა, ეს ჩემი წიგნები არ არის, ეს არის ბონდო მაცაბერიძის საბავშვო წიგნები. ილუსტრირებაზე მუშაობა მე დავამთავრე და ველოდები აი გამოვა უკვე დღე-დღეზე ეს წიგნების და ძალიან მაინტერესებს, იმიტომ რომ პირველი ილუსტრაციები ფერადი, რასაც ქვია ესეთი საბავშვო ილუსტრაციები, იქ გავაკეთე და დიდი ინტერესით ველოდები ამას. ილუსტრაციები, სიმღერების ტექსტები, საბავშვო ლიტერატურა, არა მხოლოდ საბავშვო ლიტერატურა, ახალი წიგნები, ძალიან საინტერესო მიმართულებები, პროფესიული, ასევე კერვა, როგორც უკვე აღნიშნეთ და სხვადასხვა საინტერესო საქმიანობის ნიჭის გამომჟღავნება მიმართულებებში და კუნჭულებში, აბსოლუტურად ყველა დღე საინტერესოა და ფერადი თქვენთვის და ეს გვაფერადებს სწორედ ჩვენ კითხვას, გვახარებს თქვენი ნებისმიერი წარმატებული ნაბიჯი და ველოდებით კვლავ მორიგ ნაბიჯს. ცხადია, რომელსაც აუცილებლად დავიტოვებ პირობას განვიხილავთ ქალების ნარატივის სერიალში. მადლობა მოგზაურობისთვის, წარმატებებს გისურვებთ. პროგრამაში აუცილებლად ვიმოგზაურებ, მე პირობას გაძლევ და შემდეგი სტუმრობისას განვიხილავთ. ძალიან იმხიარულებთ. დიდი მადლობა ემოციებისთვის წინასწარ. ლელა ცუცქირიძე, მწერალი,
მხატვარი, ილუსტრატორი, სტუმრად გადაცემაში ქალების ნარატივი. სტუმრობდა არაჩვეულებრივი, საინტერესო და მამონტირებელი ამბისთრობით, რომელსაც ველოდებით კვლავ ჩვენს სტუდიაში. ასეთი იყო დღევანდელი ნარატივი პარასკევი დღის. არაჩვეულებრივი პარასკევი დღე, როგორც ყოველთვის უნდა აღვნიშნო, რომ განსაკუთრებულია პარასკევი ჩემთვის და არა მხოლოდ ჩემთვის დარწმუნებული ვარ. შაბათ-კვირას გისურვებთ გამტვირთვალს. ხვდებით ერთმანეთს ორ შაბათს ზუსტად 11 საათზე ტელე პირველის პირდაპირ ეთერში.